გრიგოლ გეგელია არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. Შემდეგი გვერდება პარტია საქართველოსთვის, ლელოს საქართველოსთვის საგარეო მდივანი. მოგესალმებით გრიგოლ. ხო, აი ძალიან მინდა, კი ბატონო, მინდა კითხოთ, როგორ შეაფასებთ ამ პროცესს? იმართება უმრავლესობის ხდომა, სადაც უკან არიხევს მოკლედ ხელისუფლება აპირებს იმპიჩმენტის პროცედურა წამოიწყოს. როგორია თქვენი პირველი შეფასებები? მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველი ჩემი შეფასება არის ღიმილი, იმიტომ რომ ეს იმპიჩმენტის პროცედურა არის კომიკური ფარსი და სხვა არაფერი. და ეს ძალიან კარგად ისის თვითონ ქართულმა ოცნებამ. მე მცხენია საქართველოს საზოგადოების წინაშე, რომელსაც ყოველდღიურად უდგას შიმშილის პრობლემა, უდიდესი გაჭირების პრობლემა, ქვეყნიდან გასვლის და გაქცევის სურვილი და მოტივაცია, ამ ქვეყნის მიმართ სრული უიმედობა და ნიჰილიზმი. მე მცხენია, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პრალობა ამაში არ არის, მცხენია, რომ ჩვენ ჯერ კიდევ არ შეგვიცვლია ეს მდგომარეობა, რომელშიც აი ესეთი კომიკური ფარსი, როგორც არის აი ახლა ეს იმპიჩმენტის პროცესი, არის დაძრული ქართული ლოცვების მიერ, რომელიც ცდილობს გადაფაროს აი ეს დიდი უსაფრთხოების დილემები, რომელიც ჩვენს ქვეყანას გააჩნია, დია ცდილობს გადაფაროს შოვის ტრაგედია, რომელსაც ვერსად ვერ გაექცევა, რომელსაც ყველა პასუხის გაცემა მოუწევს, ცდილობს გაექცეს რიკოცე კითხვები, რიკოთის ირგვლივ არსებულ კითხვებზე პასუხის გაცემას, რაც ჩემო პარტიამ ლელო წამოჭრა და რაზედაც ძალიან ლეგიტიმური კითხვები არსებობს ამ ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ეს ხელისუფლება ცდილობს გაექცეს იმ საშინელ ეკონომიკურ გაჭირებას და სიდუხჭირეს და უბედურებას, რაც ჩვენს ათობით და ასობით ათას მოქალაქეს უდგას. და ეხლა წამოიწყეს აი ეს ფარსი იმ პოლიტიკოსის წინააღმდეგ, რომელმაც არათუ არ თქვა, რომ საქართველო არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, არამედ ძალიან ღიად განაცხადა ევროპული პარლამენტის პლენარულ სხდომაზე, ან ყველაზე მნიშვნელოვან სხდომაზე, რაც არსებობს ევროპული პარლამენტის წიაღში, რომ საქართველომ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. სალომე ზურაბიშვილი განუშვათ იმისა, ის მოგწონს, არ მოგწონს, საშუალოდ მოგწონს თუ საერთოდ არ მოგწონს, ის არის პოლიტიკოსი, რომელიც ყოველთვის თანმიმდევრულად ამბობდა, და ეს არქივში არის, ყველა შეიძლება ნახოს, რომ საქართველომ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, რა შეიძლება მალე, მიუხედავად იმისა, რომ არის ჩავარდნები, მიუხედავად იმისა, რომ ყავს აი ესეთი მთავრობა, რომელიც დიახ, არასრულებს ევროპული კომისიის რეკომენდაციებს, და ეხლა მას შეუბრალებენ, რომ ჩვენზე თქო, რომ არ ვასრულებთო, ხოცა ასრულებენ? და ვერანერ დავინახეთ? და შარლ მიშელი რომ ამბობს, რომ არასრულებენ, ევროპული კომისია რომ ამბობს, რომ არასრულებენ, ევროპული პარლამენტი რომ ამბობს, რომ არასრულებენ, ანუ ის საზოგადოება, ის ხალხი, ვინც უნდა აწონ დაწონოს საბოლოოდ, შეასრულა თუ არა საქართველომ რეკომენდაციები, აი ისინი ამბობენ, რომ საჯები ამბობენ, რომ საქართველო არასრულებს რეკომენდაციებს, საჯები ამბობენ, რომ მხოლოდ მეოთხედი არის შესრულებული რეკომენდაციების, ანუ მხოლოდ 3-12-დან, და ამოცან არისო 12-ვე შეასრულო. რთული არის გასაგებად, აი გრამატიკულად რთული წერება, 12 რეფორმა უნდა შესრულდეს. შინაარსობრივად არის რთული, გრიგოლ. აი ამ შემთხვევაში, როდესაც მოკლედ არავლენს ნებას, ტექნიკურადაც არ უნდა, შესაძლოა ამაზეც არის დისკუსია, უნდათ თუ არა რაღაც აი ფორმალურად კონდეთ ეს სტატუსი, სადაც 12 პუნქტი არის შეუსრულებელი, თუ საერთოდ ვთქვით, ყველაფერს აკეთებენ, რომ ეს სტატუსი არ მიიღონ. აქაც საინტერესოა თქვენი მოსაზრება, სტატუსი მათთვის პრობლემაა ნებისმიერ შემთხვევაში. მაგრამ აი რა შეუძლია გააკეთოს, როგორ ფიქრობთ, აი დღეს კონფერენცია მიმდინარეობს და რა შეუძლია გააკეთოს დასავლეთს ქართული ოცნების პირობებში იმისთვის, რომ პუტინის მიერ ვთქვით დაითრგუნოს საქართველოში? ამ სახელწოდებით არის ეს კონფერენცია. როგორ უნდა გაიხადოს დასავლეთმა პარტნიორი ხალხი და არა ხელისუფლება? ეს მოცემულობა არის ახლა. როგორ არის ეს შესაძლებელი? ეს თავრობა რომ ყოფილიყო დამოუკიდებელი, ნებისმიერი ერთი რომელიღაც გაგებით სიტყვისა, ხო, ავტონომიური, ანუ საკუთარი თავის ბატონ პატრონის საკუთარ გადაწყვეტილებაზე პასუხის მგებელი, ამ შემთხვევაში გარკვეულ ანალიტიკას შემი მხრიდან ექნებოდა აზრი. დღეს მე ამასაც ვეღარ ვხედავ, იმიტომ რომ ეს თავრობა არის იმ პოლიტიკური ნების გამტარი, რაც მოდის რუსეთიდან. მათ ეუბნებიან და უნდა გააკეთონ, მათ აძლევენ დავალებებს და ისინი ასრულებენ ამ დავალებებს. ისინი ემსახურებიან რუსეთს და არა ჩვენ საქართველოს ხალხს. ისინი ემსახურებიან რუსულ სახელმწიფო ინტერესს და არა საქართველოს
საგარეო და უსაფრთხოების ეროვნულ ინტერესს. შესაბამისად, არც ერთი მოვლენა თუ ფრაზა თუ ქმედება, რაც ჩვენ მათგან ვახეთ ბოლო, მე ვიტყოდი სულ მინიმუმ ბოლო ორ, უფრო მეტ კიდევ წელში, არც ერთი მათგანი ამ სქემის გარეთ არ ხვდება. ეს ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ დაინახოს აი ეს სქემატურობა. ეს ყველაფერი არის ერთი გეგმის ნაწილი. და ეს გეგმა თავისი შინაარსით გულისხმობს რას? პირველი, საქართველოს უნდა იყოს ქაოსი, აქ არ უნდა იყოს სტაბილურობა, არ უნდა იყოს ეკონომიკური ზრდა, არ უნდა იყოს კეთილდღეობა. ქართველები უნდა გარბოდნენ საკუთარი სამშობლოდან, საკუთარი სახელმწიფოდან, რუსები უნდა შემოდიოდნენ მასიურად ამ სახელმწიფოში, ისინი უნდა იკავებდნენ ბიზნესებს, ბინებს, ისინი უნდა ყიდულობდნენ მიწებს, რომელიც არალეგალურად სხვისდება მათზე, მათ უნდა ჩამოყავდეთ თავისიანები, უფრო მეტად და მეტად, იმისათვის რომ საბოლოოდ მიიღეს აი ეს მთავარი ძირითადი მიზანი, რისთვისაც ქართული ოცნება, როგორც რუსული სპეცოპერაცია არსებობს და ეს არის საქართველოს ქართველების გარეშე. ეს არის ის, რაც დღეს ხდება თანმიმდევრულად და საკმაოდ წარმატებულად საბჭოთა მასშტაბში. არ მოხდა წარმატებით არც ერთი კარგი პროცესი, არც ეკონომიკური ზრდა, არც საგარეო ვექტორზე გაძლიერება, არც მეტი მეგობრის პოვნა, მეტი ინვესტორის შემოყვანა, დიდი კომპანიების შემოსვლა, საქართველოს ხალხის წელში გამართვა, გამდიდრება და გაძლიერება, რა თქმა უნდა, არ მომხდარა იოტის ოდენადაც კი, მომხდა პეგით გაუარესება. სამაგიეროდ, აი ამავე პერიოდში ნახეთ, როგორი წარმატებით მიაღწიეს რუსეთის დავალების შესრულებას საქართველოს ქართველების გარეშე. გასულია 200,000 ქართველი, შემოსულია 200,000 რუსი. დაკარგულია საგარეო პოზიციები, რომელიც უწინდელ დროში ჩვენ მქონდა და ცალსახად დიახ ქონდა. ჩვენ ვიყავით რეფორმატორი, ჩვენ ვიყავით ჩემპიონი, ასე თუ ვიტყვით, ჩვენ ვიყავით ასოცირებული ტრიოს არა მარტო შემოქმედი, არამედ წამყვანი წევრი და დღეს ვართ მაჩანჩალა. დღეს ტრიოში ფაქტობრივად აღარა ვართ, იმიტომ რომ ტრიოდან დუო, ანუ ორი წევრი სხვაგან წავიდა, კანდიდატი გახდა, ერთი ომშია და მეტი რეფორმები აქვს ომში გატარებული, ომში წარმოიდგინეთ, ვიდრე ჩვენ მშვიდობაში, რომელიც მადლობა ღმერთს გვაქვს. და ამ მშვიდობას კიდევ საკუთარ პარტიო პოლიტიკურ დივიდენდად გასაღებენ. მას შედესაც ამ მშვიდობას უნდა გვესწოდეს საფუძველი არ გააშნია. ეს მშვიდობა რაღაცა რაციონალურის გამო არ არის, იმიტომ რომ რაღაც ასეა, ამიტომ არ გვაქვს მშვიდობა. ეს მშვიდობა არის შემთხვევითობა დღეს და უნდა ვილოცოთ და მეორე მხრივ უნდა გავძლიერდეთ, რომ ეს მშვიდობა კონდეს ჩვენი პრიორიტეტი, რაც ასევე არის. დღეს ზუსტად ჩვენ გვინდა მშვიდობა და კეთილდღეობა და ამიტომ ვამბობთ, რომ უნდა ვიყოთ ნატოში, ამიტომ ვამბობთ, რომ უნდა ვიყოთ ევროპულ კავშირში, იმიტომ იქ არის მშვიდობა და იქ არის კეთილდღეობა. სადაც არ არის ნატო, აი იქ არის ომი. და კიდევ ერთხელ მინდა ვიკითხო, რატო არის რომ ლატვია რატო გზობს თავს დაცულად ჩვენზე უფრო პატარა სახელმწიფო, რატო არის რომ ლატვიაში არ შეჭრილა რუსეთი დღემდე, რატო არის რომ კი სკეპტიკურად არიან, მომართული არიან, თავის სამშობლოს იცავენ, მაგრამ გარკვეული სიმშვიდე აქვთ ის, რაც ქართველებს არ გვაქვს, იმიტომ რომ არიან ნატოში, იმიტომ რომ არიან ევროკავშირში, იმიტომ რომ ყავთ მეგობრები თავის გვერდით. და ჩვენ ვითომ რომ მშვიდობას ემსახურება ეს მამნებელი პრორუსი ხროვა, სახელად ქართული ოცნება, ჩვენ დაგვაკარგინეს ყველა მეგობარი, ვინც ჩვენს გვერდით უნდა იდგეს, შეგნებულად ჩაჩეხეს ყველა ურთიერთობა, რომელმაც ეს ქვეყანა უნდა გაიყვანოს სამშვიდობოს და მეტი კეთილდღეობის ზღვარზე, მეტი კეთილდღეობის არეში და სამაგიეროდ ლავროვის, ნარიშკინის, პოზნერის და გავრილოვის მოსაწონ ქვეყნად გვაქციეს. სას ლავროვის შვილ შეუძლია ჩამოვიდეს საქეიფოდ. აი ეს არის მთელი, როგორ ვთქვათ, ჯოჯოხეთურის შეფასება. და თუ კიდევ ამ ქვეყანაში მე დარჩა ვინც თვლის, რომ ეს ხელისუფლება არ ემსახურება რუსეთს, მე მზად ვარ, რომ სათითაოდ ყველა ადამიანს საათობით, ფაქტებით ვაჩვენო, რომ დიახ, დღეს თქვენი ხელისუფლება ემსახურება არა თქვენ ინტერესებს, თქვენი შვილების ინტერესებს, არამედ ლავროვის შვილის ინტერესებს.